Нино Ломджариас, рагаца комментарий აქვს უშველებელი და რაზე ბაზრობს, ხო არის ცით? ხო არ გაუშვათ და მოусმოთ, აბა. აბა. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს პარტნიორობა არის დაფუძნებული ხალხთა შორის ურთიერთობაზე, მაგრამ ამ ურთიერთობაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხელისუფლებებს შორის თანამშრომლობას. ჩვენ აქ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ნამდვილად იგრძნობა, აქაც იგრძნობა, ანუ ისინი იგრძნობენ, რომ არის ნაკლები თანამშრომლობის სურვილი, არის ესე ვთქვა თავდასხმები ამერიკის ელჩზე, ასევე пропаганда, რომელიც აღვივებს იმ რწმენებს საქართველოში, რომ თითქოს ამერიკას სურს ომი საქართველოში და ასე შემდგომ. რა თქმა უნდა, ეს განწყობები ახდენს გავლენას და უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ გარკვეულწილად მოახდინა კიდევაც გავლენა ჩვენ ურთიერთობებზე და თუ ასე გაგრძელდა, ამას ექნება სერიოზული გავლენა, გარკვეული მიმართულებები, დახმარებები შეიძლება მომავალში საქართველოს წარიმართოს. ის დახმარებები საქართველოსკენ არ იყო წარმართული. Ай, шенге хмаребодо, да шенаер НГОшникებს. Да раткона უკვე ღელავენ რა და მე მგონი ხა უფროთ მაინც ამათ არ დატოვებენ რა. Ну, аре ман ღელვარება უკვე იმაზე ხა ამდენი ხანი რო ფულს ყრი, იქინა შედეგს ელოდებ. А то же бостховес უკვე. Хо, ай ხა ბიჭო, ვიღაცა მილიარდერი შეიხი რო საფეხბურთო კლუბს ყიდულობს, შედეგი ფულს ასხავს, ერთ სამ წელიწადში მაინც უკვე უნდა მოგთხოვოს რა, რო ჩემპიონობა სადაა რა ძმაო და ჩემპიონობა კი არა დაიწყებენ აქ იმას რა ქვია რევოლუციას ყველა ეშელონიდან და ბოლოს გამოდის ცუილი. არა, მე იმის მომიდა რომ უღურ არის თრო. ამერიკის შეერთებული შტატების აგდახადულ ფულზე სიუჟეტები კეთდება და ვაკეთებ და ვიცით რა დაწერი. ზედათ ისევ ამერიკელებს. ხო, თან უღურ თან ზედაპირული ნათქვამები რა ეს როგორც შევეთქვა თან შრომობას ვერ გზნობენ. რა მაში რაში რა საკითხში? რომელი მიმართულებით ვერ ხედავენ თანამშრომლობას? თუ ეს თუ თანამშრომლობას ვერ ხედავენ იმაში, რომ ჩვენ არ უწყობთ ხელს მეორე ფრონტის გახსნას. თუ მაგაზი არის საუბარი, ვეთანხმებით ვერ დაინახავთ თანამშრომლობას. როცა მიტინგზე გამოდის გაჭირულობა საქართველოს ლიდერი, პირდაპირ არ გამოდიან საფთორებო უწყებებიდან და არაბარებენ კაბინეტის გასაღებებს. აი ეგ არ არის. მაშინ მოახთინოს რა განმარტება, რა კონკრეტულ აი რა საკითხში ვერ ხედავთ. ლობჯარიას დარჩა ორი პარასკევი და პირდაპირ გეტყვით რა და ალბათ როგორც ხალბატონმა თეა ზოლოკიანმა უკვე აღნიშნა მისი გედის სიმღერა უკვე მოისმინა პარლამენტში და დამთავრებულია უკვე რა. ეს ამბავი დამთავრებულია. ლობჯარია ჩაიწერება ერთი როგორც ერთ-ერთი ყველაზე სამართლიანი სახალხო დამცველი სახალხო დამცველების ისტორიაში. Да, цава политикул ньюсავლეში. დაждდება რა ასე ენჯეო მისცენ. კი, რა თქმა უნდა. ეს რაღაცებს იქიდან მოწავლავს ჰაერს რა, რაც დაკლებად საშიში იქნება, იმიტომ რომ აქ მაინც უყურე სახელმწიფო თავმდებობაა და ძალიან დიდი უფლებამოსილებით არის აღჭურვილი. სხვა შეიძლება აი მიშას შეშვებასთან დაკავშირებით ჩვენ სიუჟეტს ვაკეთებ. რო არ შე ვითომ რო არ შეუშვეს, ხო იცი და ამაზე ამბები იყო. სახალხო დაცვა შეიძლება თავის ეგიდით შეიყვანა. ხო, კი ბატონო. სახელმწიფოს შეიძლება თავისი იგივე შეეყარა ექსპერტი. ჩემი ფეხები, არანაირი ექსპერტი მას არ შეუყვანია და სხვა შეიძლება ის რატო არ შეუყვანია? მე მგონი, მუშაობაც არის ძალიან როგორ უნდა. ანუ ის წმინდა ტექნიკური მენეჯერული გადაწყვეტილების მიღებაც არ შეუძლია უიცობის გამო, რასაც ყველა გააკეთებდა რა. არ არის ესე? ეგ ესაა. 100% ხარ თქო.